ბრიტანელი რეჟისორი თარეკ ისკანდერი ბათუმის სახელმწიფო დრამატულ თეატრში სპექტაკლს დგამს. სპექტაკლი ზამთრის ზღაპრის მიხედვით დაიგმება. პროექტი ბრიტანეთის საბჭოსა და აჭარის კულტურის სამინისტროს შორის 2012 წელს გაფორმებული თანამშრომლობის მემორანდუმის ფარგლებში ხორციელდება. ძალიან საინტერესო თანამშრომლობა გაგვაჩნია ბრიტანეთის საბჭოს მეშვეობით ინგლისურ მხარესთან. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რასაც აკეთებს ბრიტანული საბჭო კონკრეტულად აჭარულ თეატრებში. ძალიან საინტერესოა სამენეჯმენტო პროგრამა, ჩვენი თანამშრომლების კვალიფიკაციის ამაღლებას ეხება ეს. ასევე ვაპირებთ უფრო კონკრეტულ სპექტაკლებზე მუშაობას. ეს არის იგნასიო კორნელიოს მიერ გადამუშავებული შექსპირის პიესა „ზამთრის ზღაპარი“. ოღონდ მას ბავშვებისთვის ახალგაზრდა მსახიობები დგამენ. სწორედ ამაში მდგომარეობს პიესის შინაარსი. ეს დადგმა დრამატულ თეატრში პირველადაა და შესაბამისად თეატრისთვის ეს ერთგვარი გამოცდილებაა.